Άουτσκοτ, κόβετε τις στόμες. Κόρο μικρό, άκουσα τα Άουτσκοτ, κόβετε τις στόμες. Κόρο και έτσι ο καρότρο, τα ότ και τσότ γρήσα σε γεβινάρες, εσείς μου χάρη τα ούτσι ρετ χώ, τη δήμα λόβα. Πήρε σάκε τρικά χλά, τουρισμή σε σάκε, σαν καρτό, σκάλος της λόγης ήταν εις τα όβαζε, όπως είναι βελιπάτρο, πάτρον Ιρακλή. Ενεργετική და წყალმარაგების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე მე წარმოგიდგენთ ამ საკითხს. Შენიშნები წარმოგიდგენთ მესამე მოსმენი ენერგეტიკის და წყალმარაგების შესახებ საქართველოს კანონის ცვლილების შეტანის თაობაზე. მესამე მოსმენი შენიშნები არ გამოთქმულა შესაბამისად ცვლილებები არ განხორციელებულა. კითხები თუ არის, კითხები არ არის, გთხოვთ ხარი დაუჭიროთ ვინ არის მომხრე. Დიდი მადლობა და მესამე საკითხი გახლავთ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე მოხსენებელი ბატონი ბექა დავითულიანი. Მესამე მოსმენისთვის კანონპროექტს მხოლოდ რედაქციული ტიპის შენიშვნები იყო და გათვალისწინებული იქნება. Კითხვები თუ გვაქვს? Კითხვები არ არის. Ვინ არის მომხრე მხარი დაუჭიროთ. Დიდი მადლობა. Ამით დღესასრულს გათვალისწინებული საკითხები ამოწურულია, კომიტეტის წვლილი დასრულებულია.